Ხოროწყუს რაიონის სოფელ ნაფიჩხოუში კი ქართული ოცნების შტაბი გაიხსნა. შტაბის პრეზენტაციისას ქართული ოცნების მაჟორიტარმა კანდიდატმა ხოროწყუში ლევან იზორიამ ამ მორჩეულებთან შეხვედრა გამართა და კონკურენტი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ნაციონალებიდან გოჩა ლემონჯავა საჯარო დებატებში გამოიწვია. იზორიამ მოუწოდა ოპონენტს სატელევიზიო დებატებში მონაწილეობას დათანხმდეს და პასუხი გასცეს შეკითხვას, რატომ არასრულებს დაპირებებს ნაციონალური მოძრაობა. Ვიწვე ოფიციალურად ჩემს ოპონენტს ბატონ ლემონჯავას დებატებში, პოლიტიკურ დებატებში. სხვათაშორის ეს ბუკლეტი არის მისი შტაბის ხელმძღვანელი. სხვათაშორის ამ ბუკლეტში წერია, რომ ფოჩი თურმე ისინი აპირებენ 20,000 სამუშაო ადგილის შექმნას, ახალი პორტის შექმნას, დამატებით 35,000 სამუშაო ადგილის შექმნას ამ პორტის გახსნის პირობებში. მაინტერესებს რა გააკეთა მან ფოთისთვის და მაინტერესებს რა მორიგი ტყუილებით მოვიდა ხოროწყუში მოსახლეობის წინაშე. ჩვენ უწერთ ხარს მაჟორიტარობის კანდიდატს ბატონ ლევან იზორიას.